10 მილიონ ლარზე არის საუბარი, ანუ 10 მილიონ ლარის ღირებულების საჩუქრები მიიღეს მუნიციპალიტეტის თანამდებობის პირებმა. 10 მილიონამდე ლარის ღირებულების საჩუქრები მუნიციპალიტეტებში თანამდებობის პირების საკუთრება. თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის კვლევაში შავით თეთრზე წერია, რომ ბოლო 2 წლის განმავლობაში საქართველოს მუნიციპალიტეტების ჩინოვნიკებს თვირად ღირებული საჩუქრები სავარაუდოდ კორუფციული გარიგებების სანაცვლოდ გადასცეს. იმის მიუხედავად, რომ მათ თვირად ღირებული საჩუქრების აღება ეკრძალებათ, მათ კანონის ეს ზღუდვა ხელს არაფერ შეუშლით. კვლევის ავტორები ამბობენ, რომ ამ ფაქტმა შესაძლოა ნეგატიური გავლენა მოახდინოს მათი მხრიდან სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებაზე. არც ეს ფაქტორი აღმოჩნდა ქართული ოცნების წევრებისთვის საჩუქრებზე უარეს თქმის საფუძველი. უმრავლეს შემთხვევაში საჩუქრები გაიცემა ოჯახის წევრებისგან, თუმცა ჩვენ გვაქვს საკმაოდ ბევრი ისეთი შემთხვევა, რომელთესაც საჩუქრები მიღებულია კონკრეტული თანამდებობის პირების მიერ ისეთი პირთა წრისგან, ვისგანაც საჩუქრის მიღება არის კანონმდებლობით შეზღუდული. ამ 9 მილიონიდან დაახლოებით 1/2 არის ფულადი თანხით მიღებული თანხა, ხოლო დანარჩენი 1/2 არის უძრავი ქონების სახით, ანუ ეს მიწები, ვთქვათ, ბინა და ასე შემდეგ. მართველი გუნდის ოპონენტები სავარაუდო კორუფციულ გარიგებებზე საუბრობენ. მიაჩნიათ, რომ მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებისთვის წამახალისებელი სწორედ პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილია, რომელიც ძვირადღირებული საჩუქრების მიღებას მშობლებისგან და ოჯახის წევრებისგან მიჩვეულია. ოპოზიციაში ახლა ბევრი კითხვის ნიშანია. საინტერესოა, რატომ არ ინტერესდება საგამოძიებო უწყება სავარაუდო კორუფციულ გარიგებებზე და კანონმდებლობის ღია დარღვევაზე. საჩუქრის ცნების ბოროტად გამოყენება ხდება და ხდება ამ ინსტრუმენტის კორუფციის ლეგალიზებისათვის გამოყენება. კერძო ჩარტერული ფრენები დაუფინანსა მამამ, რომელსაც ფაქტობრივად ოფიციალური შემოსავალი არ გააჩნია. ჩვენ უნდა გაგვეცეს პასუხი კითხვაზე, საიდან აქვთ ამ მაღალჩინოსნების ოჯახის წევრებს ასეთი თანხები და ხომ არ აქვთ მათ ეს თანხები მიღებული არალეგალური გზებით. ძვირადღირებულ საჩუქრებს ოჯახის წევრებისგან მუნიციპალიტეტების მსგავსად ქალაქ თბილისის მერიის თანამშრომლებიც იღებენ. თუმცა დაუდგენელია კონკრეტული შემოსავლების წარმომავლობა, რომელსაც ქართული ოცნების დეპუტატებს ფულის ან ძვირადღირებული ნივთების სახით მშობლები, მეგობრები და მათთან დაახლოებული პირები ჩუქნიან. ქალაქ თბილისის მთავრობაში ძალიან ბევრი გამგებელი და საქალაქო სამსახურის უფროსია, რომელსაც მითითებული აქვს, რომ მშობლები, ძმა, ცოლის ძმა, სიდედრები და ასე შემდეგ, ეს ადამიანები ქეშ ფულს აძლევენ ამ ხალხს. თანხები, რომლის წარმომავლობაც არ არის დასაბუთებული, შესაბამისად, რა თქმა უნდა, არის კორუფციული ეჭვი და უნდა იყოს შესწავლილი პრაქტიკა, იმას თქვა, ფულის სახით და ამკვიდრა ფაქტობრივად ირაკლი ღარიბაშვილმა, რადგან მას იგი ყოველ წელს წერს, რომ მამამისმა და მისმა მშობელმა აჩუქა 150,000 ლარი. თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის კვლევაში 2 წლის მონაცემების მიხედვით მუნიციპალიტეტების თანამდებობის პირებმა ძვირადღირებული საჩუქრები არაერთხელ მიიღეს. საუბარია 10 მილიონის ღირებულების საჩუქრებზე. არ არის გამორიცხული, რომ ციფრები კიდევ უფრო საგანგაშო იყოს, თუმცა მთელი ამ ხნის განმავლობაში დეპუტატების შემოსავლების წარმომავლობით არავინ დაინტერესებულა.